მოგესალმები, დადგა სამშაბათი საღამოს 8 ნახევარი მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიგდოთ ყველა ის ადამიანები, ვინც პატიმრობას აშინახართ, ვინც განსაცდელს აშინახართ და უცხოეთში მყოფი ქართველი ის ადამიანები, ვინც რა ვიცი, ძალიან ბევრ სიკეთეს უკეთებთ საქართველოს, ყველას ბედნიერება და სიხარული მოგცეთ ღმერთმა და დღეს ყავს განსაკუთრებული სტუმარი, რომლის წარდგენისასაც ძალიან მართლა ბედნიერი ვარ და ვხარობ ხოლმე. ყველა ჩემი სტუმარი განსაკუთრებულია, მაგრამ მამაოს აქვს ეს ის, რომ აი რაღაცნაირად ყველას უყვარს აბსოლუტურად მამა გიორგი თეოდორაშვილი, რომლის მოსვლაც ჩვენთვის არის დღესასწაულის თვალსაზრისით და დიდ მადლობას მოგახსენეთ მამა მობზანებისათვის და დიდი მადლობა რომ ხართ მამა. აი ძალიან ბევრ ადამიანს სიცოცხლეს უხარებთ მამაო და ეხა იმ დღეს ვფიქრობ ერთ წუთიანი პატარა შესავალი რო არ გავაკეთო ბოდიში ვხდი მამაო, იმიტომ რომ ვიცი რომ შემდგომ ბევრი გაქვთ სასაუბრო თქვენ და აი რა კაია რომ ეგეთი ადამიანები არსებობენ რომ სიცოცხლეს ისე გიხარებენ მამაო რომ გინდა რომ საქართველოში იყო აქ იყო მათ გვერდი იყო რაღაცნაირად სადღაც ცოტა ხვალ რომ დაგაკლდებიან ეს ადამიანები და აი ესეთი საქართველო გვინდა რომ დავაბრუნოთ როგორ უნდა დავაბრუნოთ რანაირი უნდა იყოს ადამიანი მამაო საერთოდ თუ შეიძლება რა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩემო გიორგი ჭერბე რა თქმა უნდა მადლობა უფალს მადლობა შენ რომ ისეთ წარდგენას გამეკეთებ ხოლმე რომ ხან მინდა უკან მივიხედო ვიზე საუბრო იმსახურე ნამდვილად არა ვარ მასეთი მამა გიორგი მაგრამ ახლა თქვენ ასე გონიათ ვეცდები რომ ნამდვილად ვიყო მოვიკითხავ ემიგრანტებს მოვიკითხავ პატიმრებს რას მინდა დააკვირდეთ ყველა იცით ჩემო კარგებო რომ შობის მარხვა რომ დაიწყო გახსოვს გიორგი ხო დაიწყო მიტინგები მაშინვე გამოსვლები ერში ხო დაიწყო სააღდგომო მარხვა და სტიქიური განსაცდელები დაეშვა მთელ დასავლეთ საქართველოს. ვერ ვიტყვი რომ თოვლის სტიქიური უბედურება ამდენი ხანი არ მოსულა, ხო? მაგრამ ბევრი ადამიანი ჩავარდა განსაცდელის წინაშე და ამიტომ მოდი ის ხალხიც მოვიკითხოთ გიორგი, ვისაც აი ხა უყურებდი სოციალურ ქსელში როგორ მიდიოდა მაღალი გამავლობის მანქანები ქუთაისიდან გურიაში მაღალმთიან რაიონებში დასახმარებლად. აი ეგ არის ქართველობა, ეგ არის ადამიანობა გიორგი და კარგია რომ გადაცემაც ასეთი შეკითხვით დაიწყეთ რომ ადამიანობიდან იწყება ქრისტიანობა. შეიძლება ადამიანი დიდი ღვთისმეტყველი ვერ გახდე, მაგრამ შეიძლება ჯერ ვერ განიხვთო, მაგრამ გაადამიანობას რა უშლის გიორგი ხელს, ხო? ახლა ჩვენ განსაკუთრებით მართლმადიდებელი ქრისტიანები ყოველთვის ფიქრობთ რომ ამა თუ იმ წმინდა მამას მიუბაძოთ, ამა თუ იმ აი ძველი აღთქმის თუ ახალი აღთქმის მოციქულს წინასწარმეტყველს, მაგრამ გავიწყდება რომ ჩვენ რო უფლის წინაშე წარვდგებით, აი წინა კვირას იყო საშინდელი სამჟავრო, მე არ მეტყვია რომ შენ წმინდა გიორგი რატო არ იყავიო, მამა გიორგი რატო არ იყავიო მეტყვიან, ხო? მაგრამ მამა გიორგი ჯერ ვერ ვიქნები თუ მე კარგი ადამიანი ვერ ვიქნები. და ჩვენ თავარი პირველი საფეხური გვავიწყდება და მე გვინდა გადარჩენა სხვა ადამიანების, გვინდა რომ ჩვენ ცხოვრებაში სასწაულები ხდებოდეს და ჩვენს გარშემო რაღაც ისეთი მოვლენები აღესრულებოდეს, განსაკუთრებით სასულიერო პირებს გვინდა, რომ პოპულარულები გავხდეთ მაშინვე ყველა და გვაქებდეს და გვადიდებდეს ხალხი. ასე არ არის ჩემო ძვირფასებო, საკმარისია ადამიანმა ადამიანური თავდაბლური ცხოვრება დაიწყოს, რომ აი მართლა ეს როგორ უნდა მივხვდეთ, რომ აი მოდი ერთი დღე აი დილიდან ავდგეთ, ლოცვები გონების გაფანტვის გარეშე წავიკითხოთ, სახელიდან რომ გამოვალთ ადამიანებს დავეხმაროთ, მოვიკითხოთ, სამსახურში დროზე მივიდეთ, ჩვენი საქმე პირნათლად გავაკეთოთ, მერე სამსახურის მერე გაჭირვებულები, უპატრონო ბავშვები ვნახოთ, სამონტყოფოში შევიაროთ და საღამოს რომ მოვალთ სახლში და კიდე წავიკითხავთ ლოცვას, ზურგს უკან ვიგზნობთ არაწმინდა სულის არსებობას. აშკარად მიხვდება არაწმინდა სული, რომ ეს ადამიანი უკვე რაღაც აშკარად საშიში გახდა. და თუ ჩვენ წინააღმდეგობას ცხოვრებაში ვერ ნახავთ ბოროტი ძალისგან, ესე იგი ჩვენ საინტერესო არა ვართ ეშმაკისთვის. გამიგეთ? ზოგი ადამიანი ამბობს, მე არაფერი პრობლემა არ მაქვს, კაცო, ჩემი ცხოვრება დაალაგებულია, ყველაფერი კარგად არის და აი ეს ადამიანები ეკლესიაში რო დადიან, თავდაყიდა დადგა მათი ცხოვრება. ეს როგორ გავიგოთ? იმიტომ რომ შენ, ჩემო კარგო, მარხვის შენახვასაც რო არაპირებ და არ შეგინახავს არასოდეს, ეშმაკს უკვე არ აინტერესებ. ცხოვრებაში ერთხელ ლოცვა რო არ გითქვია, ერთი სიკეთე რო არ გაგიკეთებია და ერთხელ რო უფალო შემიწყალი არ გითქოს, ეშმაკს არ აინტერესებს შენ, იმიტომ რომ შენი
სახლის კარები ღია უკვე და სადაც სახლის კარები ღია ქურდები აღარ შედიან იქ საინტერესო არაფერი არ არის იქ არ არის განზეულობა რომ წაიღონ ხო უკვე დაგდებულია იქ კარები და ეშმაკი შენზე უკვე აღარ ფიქრობს იმდენად მისი ხარ ფაქტიურად მაგრამ აბა ეხლა მოდი მოიწადინე დაფიქრდი რას ნიშნავს იყო ადამიანი და რომ მიხვდები როგორი უნდა იყო ვერტიკალურად მოსიარული არსება ჰომო საპიენი ანუ გონიერი ჰომო რელიგიუსი ანუ რელიგიური იარაღის მკეთებელი ანუ შემომქმედი ესთეტიკური ანუ ეთიკური და საზოგადოებრივი აბა მოდი ესეთი ყველაფერი გაიარე და ნახე თუ არ დაგამხობენ თავზე ყველაფერს და არ დაგიწყებენ ლანძღვას და გინებას ხო ერთი ნახე ეს ვინ ყოფილა თურმე კაცო მაშინ ვერ შეგამჩნევს სოფელი პირველ რიგში სოფელი შეგამჩნევ შენ გარშემო ვინც არაფათ არ მიაჩნდი უცბად გეტყვი ეს რა ეს ვინ ყოფილა და დაგიწყებენ ლანძღვას კრიტიკას გინებას უამრავ რაღაცებს თუ ამას გადალახავ და მიხვალ უფალთან ეკლესიაში მიხვალ იქ უარესი დაგატყდება კიდე მერე და არ გეგონოთ ხალხო ესე იციან ხოლმე გიორგი მოდი ეკლესიაში დაიწყე სიარული და ყველაფერი კარგად იქნება ვინ გითხრათ კაცო შეიძლება დაიწამოს ვინ გითხრათ რომ კარგად იქნება პირიქით აუცილებლად დაეშვება განსაცდელები ნეტარია განსაცდელს გადამტანი კაცი ხო მაგრამ თუ არც ერში და არც ბერში განსაცდელები არა გაქვს დაფიქრდი მამები ასე ამბობდნენ გიორგი ხომ არ მიგვატოვე ღმერთო ხო ხომ არ მიგვატოვე რა სიმშვიდეა რა ყველაფერი კარგად არის ყველაფერი კარგად ჭყალებში დედამიწაზე ვერასდროს ვერ იქნება ყველაფერი კარგად არის ერთადერთი სადაც უფალი სუფევს შვენიერება შეიმოსა ხო ხლა აი ესე არ ფიქრობთ ეხლა რომ თუ დაიწყებ ეკლესიურ ცხოვრებას სულ ომი იქნება არა აუცილებლად იქნება წინააღმდეგობა აუცილებლად აღიჯანყდება ჯერ შენი ეგო მერე საზოგადოება სადაც შენ იყავი და სვავდი მაიმუნობდი თქვა რაღაცას ბანზალაობდი და რომ დაგიძახებენ წამოდი რა დავლიოთ არა რა იცი ლოცვები უნდა წავი ვერ ახარ რა ლოცვები უნდა წაი აუ წამოდი რა ვიქეიფოთ არა რა მარხვა უნდა შეინახო რეები მონას უნდა ბერობა ხო არ გინდა ბიჭო ხო იქ მაგეთი რაღაცები დაიწყება ამას როგორი ბერობა ოჯახის წევრები რა ხო კარგად ხარ რა ლოცვა რა მარხვა რა მეტანია მოიცა კაცო ღმერთი განა ჩვენ არ აქვს წამს რა ჩვენ რო წამს ღმერთი აქავე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო რომ ვინც მარხვას დიდ მარხვას არ ინახავს იმას ნაკლებად შეიძლება ეწოდოს ქრისტიანი ეს წმინდა მამების ნათქვამია და მინდა ადამიანები ჩავაფიქრო ამაზე რომ წელიწადში ერთხელ დიდი მარხვა თუ არ შეინახე ხო აი რანაირი ნათელღებული ხარ რანაირი მადლი გაქვს ან გინდა რომ გქონდეს ხო წელიწადში დაახლოებით 365 დღე ხო არის არა მიათედი დაახლოებით არის ამისი 47 დღე ხო და წელიწადი მთელი ცხოვრება რო არ გაგიკეთები არაფერი და არც 4 საბათი და პარასკევი რო არ შეგინახავს აი ეს დიდი მარხვა რო შეინახო გიორგი ხო შენზე არ მაქვს ლაპარაკი იმ ადამიანებზე ვისაც ჯერ კიდევ არ მოუფიქრებია მარხვის შენახვა ჩათვალე რომ მიათედი შენი ცხოვრებიდან შეწირე ღმერთს ხო რაღაცა უარი თქვი ჭამაზე უარი თქვი სვაზე აი სპორტსმენი მაგალითად რომ გახდე ქალაქის ჩემპიონი, რაიონის ჩემპიონი და თქვათ რომელიღაც მე არ მაქვს ლაპარაკი ჯერ ოლიმპიადაზე და სოფლიოზე ხო რამდენი უნდა ივარჯიშოს ახალგაზრდა ადამიანმა ხო იცი გიორგი ძალიან ბევრი უნდა ივარჯიშო რომ ოდნავ რაღაცას მიაღწიო და ჩვენ იცი რა ცხონება გვინდა და ისე გვინდა ცხონება ქართველები ვართ და ცხონდებით და ესე არ არის ხალხო რა ხო ხედავთ რომ განსაცდელი განსაცდელზე ეშვება ხო ჩვენი ქვეყანა სულ ესე განსაცდელებში ვართ რა და ჩვენ იმას კი არ უნდა ვიძახდეთ ეხლა რომ აი მოდი ეს ვიღაცები შევცვალოთ ვიღაცები რაღაც პარტიებია უყურეთ აი პარტია არის რაღაცა ნაწილი თლიანის რაღაც ნაწილია და ეკლესია არის მთელი ერთობა ხო და ჩვენ ეკლესიის მოძღვრები და მრევლი ვიღაც პარტიებს კი არ უნდა მივეკედლოთ პარტიები აქეთ უნდა მოგვეკედლონ ჩვენ ეკლესიის ერთობას თუ ქვეყნის გადარჩენა და სწორი ცხოვრება და მაგალითი უნდათ რომ მოგცენ ხო რატო არ გამოდიხართ თქვენ რატო არ მოდიხართ კაცო მე კი არ უნდა მოვიდე შენთან შენ უნდა მოხვიდე ჩემთან იმიტომ რომ მე ღვთისმსახური ვარ და სხვებს ავწირა მუსვისხლოს ნარიყალაზე და შენ თუ გინდა რომ ქვეყანა უკეთესად იყოს შენი გამოსწორებიდან დაიწყე მოდი შენი ოჯახით მერე შენი სხვა ახლობლები მოვლენ და ასე საქართველოს შეიკრება გაძლიერდება და ვიქნებით გამარჯვებულები საკუთარ თავზე ჩვენ ცოდვებზე და
შევრიგდებით რა ბოლო აბა როგორ შეიძლება გიორგი სხვანაირად ეხლა აი ძალიან კარგი შეგმე საერთოდ დაბრუნდებოდი ამ შეკითხვას ეხლა ათ შენ დავსვი ხო პირველ რიგში მაგრამ აი ყოველთვის ჩვენ უნდა დავსვათ შეკითხვა სარკეში რო ვიყურებით რა იქიდან რომ აი თქვა არ მაცვია მე კაბა ჯვარი არ მიკეთია და ვარ ოჯახურ ფორმაში სახში რა და უყურებ სარკეში ჩემ გამომეტყველებას აი უნდა დავინახო ჩემ თავში ყველა ის შეცდომა რაც მე აქამდე ჩადენილი მაქვს ჩემს ხოვრებაში და ისე უნდა დავიწყო მარხვა ისე კი არა რომ აი ახლა მე ხო ხალხი მირეკავს და მამაო თუ შეიძლება ახლა ძის ნაწარმზე კურთხევა მომეცით ამას წავიკითხავ ხო კაი შვილი ეს გააკეთე ის გააკეთე მე ყოველას ვეუბნები და თქვენს გეუბნებით ჩემო ძვირფასებო რა გასტრონომია ცოტა ხანი გვერდზე გაწიეთ რა და დაფიქრდეთ იმაზე რომ მთელი ცხოვრება რო გძულდა ის ადამიანი და ძულდი აი ამ ადამიანთან თუ არ მოაგვარე ურთიერთობა ზიზღი არ ამოიღე შენი გულიდან ბოღმა და შური გინდა კარტოფილი ჭამე შემწვარე გინდა მოხრაკული და გინდა დეკორატიული სოკოები ძე დააყოლეთ ხალხო რა აზრი არა აქ რა ტყუილად დაიტანჯავთ შემწვარი მწვადები ჯობია ჭამო მარხვაში ვიდრე გძულდეს რომელიმე ადამიანი გიორგი რა და პირდაპირ კატეგორიულად ეკლესია ითხოვს ამას გიორგი მე ხო არ ვიგონებ არა რომ შენდობა ისე კი არა აი სოციალურ დადებენ ხოლმე ეხლა შენ დადო გიორგი სოციალურ რომ შემინდეთ ეს ხო აი აშკარად ფარისეულობა რა ხალხი არ გისხნობს და უი რა ცუდი ბიჭი ყოფილა გიორგი რა უნდა შეუნდოთ კაცო რა დაგვიშავეთ ან რა დაგვიშავა და ვინც მართლა შენზე გაბრაზებულია ან შენ ახარ გაბრაზებული იმასთან შეიძლება არ მივიდეთ რა და არა ის არ არის ჯერ ღირსი არ არის მზად რომ ვაპატიო და აი დაჩოქილი რომ მოვა რა მე ვაპატიებ ან გაუბედურებულს რომ ნახო. და ამ დროს იტანჯება ადამიანი პირველ კვირას უზეთოთ ინახავს, ყველა მეტანიას აკეთებს, ანდრია კრეტელზე ესწრება, ყველაფერი ზეპირად იცის, კაცო. და შეიძლება მამაოს პირველ შეწერული შეეშელოს და აქედან შეუსწოროს მამაო მასი არ უნდა აგეწია სანთელი ასე უნდა დაგეჭირა სანთელი იყო ქრისტესი გაგვანათლებს ყოველთა ზეპირად იციან მაგრამ გიორგი ისე ზურდ გვერდზე მდგომი ან მესანთლე ან გალობელი ან რეგენტი დანახვა არ უნდა იმისი ეს კარგად ვიცი და შენს კარგად იცი ეს ყველაფერი ხო და აი ვის უნდა ვაპატიოთ გიორგი აი რას ვითხოვთ ადამიანი რომელიც მოდის და ისეთი ჯიუტი და თავხედია და იცი როგორ გეუბნება ზიზღით მაპატიე თორე შენ არ გაპატიებს ღმერთი პირიქით კიდე გაღიზიანებს რა აი არ მაპატიებ ესე იგი შენს არ გაპატიებს ღმერთი უნდა გითხრას რომ აი გიორგი მე მოვედი გიორგი შენთან და გეუბნები რომ გიორგი აი გასულ წელს რომ მე რო თქვი ჩასმულობაზე რაღაცა და შენ რო შემეკამათე და მე და შენ რო ვიკამათეთ მე ვთხოვდი რა მე ვთხოვდი ძმაო და მაპატიე რა აი ეს არის ის კი არა თუ რამე გაწყენინე გიორგი მაპატიე თუ რამე კი არა დაუსახელე რა აწყენინე კაცო მახსოვს ყველაფერი იმიტომ რომ კარგი დღეები ხო ბევრი გქონდა მაგრამ რაღაცა პატარა ხო გქონდა მე და შენ რა მაგრამ ესეც ხო სიყვარულით გქონდა ეს ხო რაღაცა პირადული ხო არ იყო არა და შენ რაღაცა თქვა არ დამეთანხმე ხო და რაღაც პატარა პოლემიკა გქონდა ეხლა მე მოდი დავასწრებო რა მინდა კვირამდე გეტყვი რომ გიორგი და ყველამ გაიგოს თუ ჩვენ ოდისმე რამე მე და შენ ვიკამათია და ჩემი ბრალი რამე იყო და ვიცი რომ იყო შენდობას ვითხოვ რა არის ახლა მაშინ ცალკე უნდა გითხრა თქვენ მზდით ხოლმე პირიქით აი ჩემთან მაგალითად ყველა აი ისეთი შეცდომები რაც არის ხოლმე ხო აი ჩემი მაშინ რომ ამიც და თემა შეიძლება მე შემოყევით მაგალითად და გავაადამიანე თემა ხო რაღაცა რომელიც არ უნდა ჩამომეწია ხო ქვემოთ ამ შემთხვევაში მე ვიზდები ხოლმე რომ უყურებ ამ ყველაფერს მამა აბარა შეცდომებზე სწავლობს ადამიანი და საერთოდ ადამიანი იმიტომ რომ უნდა ვიცოდე ვის რა უნდა ვკითხო და ვის სად უნდა ვეკამათო ეს არის მამა მთელი ჩვენი ცხოვრება საერთოდ ეგ არის რომ ანუ არაფერი არ უნდა მიღირდეს ეხა აი სახში რო წავსულ არ მithქვამს უბრალოდ აი ჩვენში რა აი რა არის ხოლმე იცით მამაო ტელევიზიას გააჩნია ესეთი პრინციპი რომ ის რაც მე და თქვენ სამზარეულოს შეიძლება ვილაპარაკოთ და თქვენ იყოთ მართალი იგივე შეიძლება ტელევიზიაში ბევრ მასაში იყოს ტყუილი მიხვდით წამგებიანი და გამტყუნდეთ მიხვდით აი პიროვნული დარიგებებით მაგალითად ის რომ მე დამარიგებთ ეხლა იგივეს ვერ დაარიგებთ თქვენ თელ მასას აუცილებლად ყველას ვერ მოირგება და უბრალოდ ეს მინდოდა მამა აი ჩვენ ისეთი ვისაუბრეთ რომ ისე შევყვებით შენ მე გამემთხილდი უბრალოდ ხო მამა ისე შევყვებით ხოლმე მამაო ხო რომ აი
გონია რომ აი მართლა ძალიან შინაურული ეთერი არის ხოლმე რაღაცა და გამოდის რომ ეს შინაურული ეთერი ძალიან ბევრ მასაზე გადის და ბევრ მასაში წამგებიანია. ხო არ ავკამათობთ არა. ეხა აი მაგალითად აი ხო ყველას ვერ გააგებინებ შეიძლება თავსაბურავი რო არ ეფაროს ეკლესიაში ხო მაგრამ ის მრევლი რომელიც მე დავითნია შენ და აგდებულა ჩემოდი შეგიძლია ეჭხუბო მაგას მაგრამ უცხოს რო ეჭხუბო ის აღარ მოვა. მიხვდით მამა, ვინც არ იცის, ანუ ჩვენ ხო უნდა ეს მოვზომოთ, ანუ აქედან რახანს ყველაზე მიდის ეს საუბარი, მაგიტომ აი რომ ხოლმე რომ ხანდახან აი რაც ხო იცით ზოგჯერ თქმა ჯობს, არა თქმას და ზოგჯერ თქმითაც დაშავდების ხოლმე. თუ შეიძლება მეტი არის გეფიცები და თქვენ რო არ მყავდეთ, მამა, თქვენარი მოძღვრები, ხო, გეფიცებით, აი ჯესეც საერთოდ მაგალითები ხართ იმისა, რომ უბრალოებას ისეთ რაღაცებს მასწავლეთ, მამა, რაც ჩემთვის ძალიან საჭირო არის და მადლობა პირიქით ამისათვის ყოველთვის და ბოდიში რომ ისეთი იდეალური რო ვერ ვარ, როგორც თქვენი საფუძვლის ხო? ასე წერია პატროლოგიაში მამათა სწავლებებში, რომ ვინცო შენდობის თქმა დაგასწრო, მან ზეცა მიიტაცაო შენგან. ну ეგეც წამართო დრო მოვა და ემადგესაც წაიღე სოგი არ წაგართვი კაცო სოგი არ წაგართვი უბრალოდ გზა გაგიგვალე რომ აი ასე უნდა ცხონდე ასე უნდა გააკეთო დღეს მოგეხსენებათ რომ უკვე წუხრიდან იკითხება ეფრემასურის ლოცვა და აი ეფრემასური ანდრია კრეტელი და ეს მამები რომელსაც ასე თქვა ეკლესია განსაკუთრებით მოიხსენიებს დიდი მარხვის პერიოდში ერთი რამით გამოირჩეოდნენ გიორგი რომ იყვნენ ძალიან თავდაბლები ეფრემ ასურის აღსარება რო წაიკითხო და იყო ურწმუნო გახდები მორწმუნე ნამდვილად რა და თელი მარხვის განმავლობაში თუ ვერ გაიაზრე საკუთარი ცოდვების განცდა და განკითხვას თავი არ დაანებე არ მარხულობ რა არავინ არა თქვას რომ იმარხულა რა რა მარტივია და რა უბრალოა მართლმადიდებლობა და რა დიდია გიორგი ამ დროს ხო ახლა ზოგს გონია აი მე ახლა მეტანიებიც შე რამდენიც გინდა პროფილი კავსოკავილიველი ამბობს ხო რომ თავს ნუ შეიზღუდავთო ზედმეტი წესები და კანონებით ხო ვიღაცამ შეიძლება წამოხდეს როგორ და ასე კაცო თანამედროვე წმინდანია ფაქტიურად ხო იმდენი იმარხულე და იმდენი ილოცე რამდენიც შეგიძლია თორემ ეს დიდი მარხვის ტიპიკონი ძირითადად არის ვერ მონაზვნური ხო მონასტრები და ეხლა პირველ კვირა სტუდენტი ბავშვი ეხლა და სპორტსმენი შეიძლება წყალზე და ყურზე ვერ იყოს ხო მაგრამ ეხლა უნდა კონდეს მოძღვარს ამისი შეხედულების განცდა რომ შვილო არა უშო შენ სტუდენტი ხარ აი გლეხი მოვიდა კახეთში რომ მოღვაწეობდი ხო გლეხებს შეღავათებს უკევდი კაცი თოხს ურტყავს მიწას და შენ ხა ის პურზე და წყალზე ვერ იმუშავ ეს ნამდვილად იმიტომ რომ იმისი სხეული უკვე მარხვაშია როცა მიწას ებრძვის მიწასთან შრომა ძალიან შრომატევადი და ძალიან რთულია ხო ეხლა შენ ბერს იგივე კანონი მისცე რაც გლეხს მუშას პროფესორს და პოლიტიკოს ხო არ გამოვა რა ივან ნათლისმცემელთან რომ მიდიან ჯარისკაცები უნდა თქვენი როჭიკი ანუ ხელფასი იმყოფინეთო დადგენილზე მეც ნუ გადაახდევინეთო ჯარისკაცებს ეუნება ხო აი ყველას თავისი ჯვარი აქვს და ყველას თავისი მარხვა უნდა არ შეიძლება რომ ერთნაირი მარხვა დაუდგინოთ ყველას რა და აიცი აი არ მაინტერესებს ყველამ უნდა არა ესე არა ან ფეხბზიმია გოგონა ან მეძუძური ყავს სახში ხო არავინ თავისუფალი არ არის მარხვისგან მაგრამ მოძღვართან შეთანხმებით ოღონდ უყურეთ ახლა რა ხდება გიორგი რომ თქვათ მე შენ შეღავათი მოგეცი და შენ სხვას ეუბნები მამა მე შეღავათი მომცა ის მოდის იმას არ ვაძლევ იმ შეღავათს და აბა იმას რატო მიეცი შეღავათი მე რატო არ ინდივიდუალურია ჩემო ძვირფასებო რა მამაომ არ უნდა უთხრას არავის იმას რა შეღავათი მისცე და არც იმან არ უნდა ისაუბროს რა პირველ კვირას რა შეღავათი რა ტიპიკონი მომცა ხო და ზართ ძირითადად ბრკოლდებიან ახალმოსულები გიორგი მათ უნდა რომ ყველაფერი წაიკითხონ და ყველაფერი დაიცვან და კვირის ბოლოს უკვე შეიძლება მე იატაკზე დავარდნენ დავლა და გამოუცდელ მოძღვრებს მოძით ხოლმე ეს ყველაფერი რა და ამიტომ მართლმადიდებლობა არის ზომიერება მართლმადიდებლობა არის თავდაბლობა და თავარია ამ დროს რა წავიკითხოთ რა ვილოცოთ რომ თუ რამე კუდები გამოყვა სიძულვილის აუცილებლად ჩავხსნათ თორე შანსი არ არის აღდგომამდე ვერ მივალთ და ჩათვალეთ რომ ჩვენი ქვეყანა მართლა დაადგება გიორგი აღმავლობის გზას რა მართლა გვეშველება და მართლა ბედნიერები ვიქნებით რა
დიახ, მამო ისე გამოიწეღა რაღაცა ახსენე რა რომ აი რა მაგარი არის რომ ეხა საქართველოში ხა ისეთი ხალხი აი ეშმაკი როგორც ცდილობს ბოროტი რომ ეს ადამიანები რაღაცა აი დააპირისპიროს იმასგან ამასგან სამი და იმდენი კაი ადამიანი არის ხა საქართველოში რომ გამოიხედა აი სადაც არ უნდა წავიდე ნებისმიერ ქვეყანაში რაღაცა სულ ყოველთვის მაკლია ხოლმე ამათი ალღვა, ამათი ყურადღება, ამათი რაღაცა და აი ესეთი უნდა იყოს ადამიანი რომ აი სადღაც რომ წახვალ დაგაკლდეს რა და აი დარწმუნებული ვარ ყველა უცხოეთში მყოფ ქართველებს ხა თქვენ გაქვთ ხოლმე ხშირი ურთიერთობა სულ ის ხალხი ის ურთიერთობა აკლიათ და აი ვინც მომავალი იქნება თუ რომ ვინც არ უნდა იყოს ხო აი სულ ისე უნდა იცხოვრო რომ ვიღაცას დაანანო აქედან წასვლა შენი წასვლაც და ისიც რომ სიტყვაზე ის აი შეათ ხდება ხოლმე შენ დაუნებურად უნდა მოხდეს ეგ კი მამო ეხა იმ დღეს მაგ აი მამო ძალიან უბრალო რაღაცას მოვყვები რა ხო შეიძლება არაფერი არ არის საბურავი რაღაც მანქანა გაგიფუჭდა ხო ცუდი არის ძალიან აი ამ ცუდის გამო სადღაც მიდიხარ იმაში რა ქვია ავტოგასამართ იმაში პროფილაქტიკაში და ჩვენ ენაზე ხო ჩვეულებრივად გეფიცები გადაყვებიან ვიღაცები თავს და უყურებ რომ აი ამ უბრალო აი ამ ადამიანებში არის ის რამაც შეიძლება გაცოცხლოს. აი უბრალო ადამიანები, მეტი ხო არაფერი და მე რას ხვდები იცით მამაო, რომ აი ქრისტე რატო მოდიოდა ამათთან, რატო უყვარდა ეს ხალხი რა. აი ეს უბრალო ის ხალხი, რომელიც და აი მადლობა, აი საქართველოს ეს აქვს და არ დავკარგოთ რა. ჩვენი ზოგს ევროპელობა უნდა, ზოგს ავი აფრიკელო რავი რა არ უნდა. ამ ქვეყანაში ქართველობის გარდა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში მამაო, ნახეთ ეს ჩვევები თუ დაგეკარგა, ხო? შე რაღა მნიშვნელობა აქვს, თუ გინდა ბრიტანეთში იცხოვრო. ხო? აი ამას უნდა გაუთხილდე, ჩვენ ამას არ უთხილდ, ეხა იმის ფასად რომ რაღაცა დავკარგო ყველაფერი და ვაიმედე და მე გავხდი სიტყვა შვეიცარიის მოქალაქე, აღარ მინდა რა. ხო ხდებით მამო, ჩვენ იმას კარგავთ. თუ შეიძლება როგორ უნდა შევინარჩუნოთ მაპატით, იმიტომ თქვენ რასაც საუბრობთ მამო, ეს ყველაფერი მალე სანატრელი გაგვიხდება. აი თქვენ ვამბობთ რომ ბევრ კანონს კითხულობ და უზეთოს იცავ და ხო, ეხლა ზოგიერთი ადამიანი შეიძლება უთხრა რომ შენ მაგრად სულად იქცევი, მაგრამ მალე სანატრელი შეიძლება გაგვიხდეს ესეთი სიტუაცია, იმიტომ რომ ეკლესიაში ხალხი შეიძლება აღარ მოვიდა. მე მითხრეს პირადად, აი მადლობას ეტყვითო თვითონ სურო როგორიც არ უნდა მოვიდეს, ვიღაცა მადლობას ეტყვი რომ კარი შემოაღო ეკლესიის თუ არ დავცალოთო, ნახეთო. ბოროტს ეგ აქვს მამო. გიორგი, მე მინდა რომ შენ გადაცემას ექსკლუზივი ვაჩუქო წმინდა ნიკოლოზის სასწაულის. აი ვიცი საჩუქრად ფიქრობდი როდის მე თქვა ეხლა თქვი მამაო და მეც გეტყვი უბრალოებაზე რომ ჩამოვარდა საუბარი აი ამან მოვიტანა ახლა ხო ტაზარს ვინ ალაგებს უბრალო ადამიანები ხო თქვათ რამოდენიმე ქალბატონი ხშირად ალაგებენ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის ტაზარს რამოდენიმე ბედნიერი ქალბატონი რომელიც მართლა ბედნიერი უნდა იყოს და ერთმა გაწმინდა მტვერი გადაწმინდა კი მაღაზია ჩვენ დაძარი ხო იცი კიბე მიადგა და გადაწმინდა წმინდა ნიკოლოზის ხატი და ჩუმად უთხოვია რომ წმინდა ნიკოლოზო ცხოვრებაში სამსახური არ მქონიაო არასოდესო არა და დამთავრებული აქვს ფარმაცევტიული და თუ შეიძლება სამსახურიო თხოვეო რა ყვება მე ეს გოგონა ჩამოდის მეორე ქალბატონს უყვება ჩადიან სატრაპეზოში რომ ცოტა ხანი დაისვენონ და მესამე ქალბატონი ამოდის უკვე თანამდებობის პირი ერთ-ერთი სერიოზული კომპანიის ფარმაცევტული კომპანიის და ამან უთხრა რომ აიო არ გინდაო თანამშრომელიო რა კარგი გოგო არისო შენთანო ასეთ გოგოებს ვეძებო კაცო რომ ოსლაპარაკო ზუსტად ნახევარ საათში წმინდა ნიკოლოზმა ამ გოგონას რომელიც ხუჩავათობით ამოდიოდა და ასუფთავებდა ხატებს და ერთ-ერთი ხატის გასუფთავების დროს წმინდა ნიკოლოზმა ზუსტად ნახევარ საათში ეხლა ეს გოგონა ალბათ მომისმენს არ ვასახელებს სახელს და გვარს და დღეს უკვე კარგი ხელფასი აქვს სამი შვილის დედა და მშვენივრად შრომობს თავდაბლობით იწყება გიორგი ყველაფერი იცი ჩვენ გვინდა მივიდივართ და მომეცი ეს გამეკეთე ღმერთო და კაცო შენ რო ამას ითხოვ ღმერთისგან შენ არ გინდა გოლგოთაზე გაყვე ღმერთს შენის გეზარება რო ხანდახან ამოხვიდე და მამაოზე არ არის საუბარი კაცო კითხო მამაო აი რამეს ხო არ დამავალებთ აი რაღაცა არავისთვის მე არ დამივალებია ტაძრის დალაგება ოფიციალურად და რამოდენიმე ქალბატონი ყოველ ხუთშაბათს ამოდიან ალაგებენ აი ერთი წმინდა ნიკოლოზის სასწაული გვაჩუქა წმინდა ნიკოლოზმა ახლა გინდა დაიჯერეთ გინდა რა მე მჯერა ეგეთი რაღაცები ზუსტად ნახევარ საათში სწრაფშემსმენელი არის თუ არა წმინდა ნიკოლოზი და ვისთან ვინც თავდაბალია გიორგი თავდაბალი ადამიანია ესე წყნარად ჩავჩურჩულეო რა გეხეწებიო წმინდა ნიკოლოზ სამსახურიო მიშოვეო რა
ზუსტად 9 საათში. ესენი ერთმანეთს იცნობენ, დიდი ხანია მრევლი არიან და არასდროს არ გაჩენი ამ გოგოს სურვილი რომ ეთქვა სამსახური, მაგრამ რომ დასხდნენ და რაღაც პატარა ჩაისვავდნენ, ხო? ამ მესამე მუთხრა რომ ამ გოგოს რაღაც სამსახურის ხოლმე დიოდა. რა ვიცი, როგორც გინდა ესე გამიგე, ანუ რა მინდა გითხრა ჩემო ძირფასებო. ხლა გიორგი ამ პარტავან ადამიანს ღმერთი სასწაულს არ აჩვენებს რატოა? მაშინვე იტყოდა რომ აი აბა ხედავთ კაცო და იმას არც უთქვია არსად მარტო ჩემთანა თქვა როგორც მოძღვართან და თუ ჩვენ გვინდა რომ ღმერთი ახლოს მოვიდეს ჩვენთან და დაგვეხმაროს და ის რაც ჩვენ გვინდა გააკეთოს ჩვენ უნდა თავი დავიმდაბლოთ რატომ არ ახდება თანამედროვე უძლების ხელში სასწაულები ხო როგორც ადრე ხდებოდა ეხლა წარმოგიდგენია გიორგი ჩვენ თანამედროვე უძლებმა ისეთ სასწაულები მოვახდინოთ როგორც სერაფიმ საროველი ახდენდა მაშინვე ვიტყვი რომ შემომხედეთ კაცო მე ვერ დავიტევ ჩვენ არა ვართ ამისთვის მზად ჩვენს თავდაბლობა არა გვაქვს გიორგი თორე ღმერთი იგივეა ღმერთი გუშინ და ხვალ იგივეა ხო არ შეცვლილა მადლიც იგივეა მაგრამ სასწაული რომელსაც თქვენ ვერ იმაშვებთ არა აი ზიარების თუნდაც ისიც რამდენ რაღაცა სასწაულს ახდენთ ხო და აი ამას მაგას გეუბნებით ხალხო რომ ჩვენ გარო სასწაული მოხდეს ან მადლი გამოვიდეს და ემას ჭირდება ნომერ პირველი თავდაბლობა ხო ბევრი იტყვის კაცო თავდაბალი არა ვარ ვინცაც გონია რომ თავდაბალია ის არ არის ზუსტად თავდაბალი თავდაბალმა არ იცის რომ თავდაბალია ეგ ვერ ხდება აი ეგ არის როგორც კი და მაგას ღმერთი უმალავს ხო თავდაბა ადამიანს გონია რომ ყველაზე ამაყი და ყველაზე ცუდია და ყველა ცხონდება მის გარდა ხო იცი კარგად არა ხო და როგორც კი ფიქრობ რომ რა თავდაბალი ვარ და როგორ ვერ მომჩნევენ კაცო ეს ხო ხდები ახლა როგორი თავდაბალია ასეთი ადამიანი ხო ადრე მეც მეგონა ხოლმე რაღაც მაგრამ შენ რომ წინა გადაცემაში რომ მაქებდი რომელ წლებში გეკონა გეხვეწები არა გიხო ეგეთი წლები მაინც ლაპარაკობ კაცო აი მაინც დასალბად ხვდელი არიყავით ხო თავიდან თორე მე რომ მივხვდი რა თავდაბალიც ვიყავი და რაღაცა და დაუშვდა მაინტერესებს იცი ხით რომ დამსხო ღმერთმა არტილერია და გასასწრებელი მე რომ მივხვდი რა თავდაბალიც ვიყავი რაც ახლა ვარ დიდი თავდაბალი ატყობ რომ თეორიულად ვიცი რა არის თავდაბლობა ისიც ჩემგან არა დიდი მამებისგან, ხო? ეხლა ეფრემასურით ატო ისე ხო გამოგსვლე, მე გამომსვლე ესეთი რაღაცა პატარა გაკვეთილს ვატარებ დიდი მარხვის დაწყებისთვის ხალხო რა. ხო ეხლა კვირას მაპატიეთ ხანდახან ცოტა ღიზიანდები ხოლმე აი ხალხი რომ ვაიმე მაპატიეთ ამ დროს ხო ვიცი იმას ის როგორ უყვარს და რეები აქ ნათქვამი და ვითომ მასე არა უნდა მიხვიდე და უთხრა დიახ აი მოვედი დავიღალე შენი ზიზღით აღარ მეზიზღები ნამდვილად აღარ ადრა და მეზიზღებოდი რა ვაღიარებ რომ მეზიზ ვერ გიტანდი აი ამიტომ და ამიტომ მოდი რა შენს გამოსწორდი და მეც გამოსწორდები და დავიწყოთ მარხვა ჩაეხუტე უცნობ ადამიანთან მიდიან და მაპატიოდ ეს გაშტერებული ყურება რა გაპატიო ვინ ახარ რა გინდა კაცო და ვინც მართლა ვისთანაც იზღი აქვს იმასთან არ მიდიან რატო იცი რომ ის უარესია კიდე და იტყვის აჰა მოვიდა ეხლა ნახე და ის იმის ამპარტავნება იზრდება მე მაღლა ხო ზოგი იტყვის კი მივიდოდი მაგრამ ის მერე უფრო უარეს ამპარტავნება ისე მამა აი ეხა ეგ კითხვა მინდა დაგისვათ ზუსტად რა გამომიჭირე ხო ხო ძალიან ხშირად ხდება რომ ვაფუჭებთ ჩვენი ბოდიშით ვიღაცებს აი ხა მაგალითად ბავშვ რომელსაც სიტყვაზე რო სწავლობს და ამას აძალებთ ამის გამო ბოდიში მოუხათ სიტყვაზე ბავშვს რას გეუბნებით რომ ადამიანები რომელიც ბოდიში ვისაც აფუჭებს ის ანი უგუნური ნუ ბავშვი არის შედარებული იმიტომ რომ ბავშვი ჯერ სრულგონებაზე არ არის ხო აი წარმოიდგინეთ მამო ეხლა ვერ ხდება რა ისიც როგორც პატარა ბავშვი როგი ვერ აღიქვავს რა მას აი ესეთ უგუნურ ადამიანს თუ შეიძლება მოუხადო შენდობა ისე რომ სიტყვაზე თვითონ გაფუჭდეს რომ აი გამოვიდეს ეხლა მაგალითად თქვენ რომ მომიხდით მე ბოდიში და მე რომ გავიდე და აი მამა გიორგისთან მართალი ყოფა აგერც მამა ბოდიში მოიხდიდა და პირიქით რომ აწყინოს ამან ხო ხდებით ეგ არის ზედაპირულად გიორგი მაგრამ მე თუ მართლა გაპატიე გულში და არა ზედაპირულად არა თქვენი მოხდა შენ მაგას დაინახავ აი ხლა რომ მე შენდობა გთხოვე შენ ხომ მიხდი რომ მე არა ვსახიობობ რა მაგრამ ჩვენ შესანდობი რა გვაქვს იცი რომ გაღიზიანდები რომ მიხვდები რომ მე შენთან ყალბათ მოვდივარ მოდი ერთი გავს მოვყვები ძალიან საინტერესოა მეფე და ვაზირი სიგავია ერთი მეფე იყო კარგად მისდიოდა ცხოვრება და გვერდზე ყავდა ვაზირი რომელიც ეუბნა დიდება მეფეო ყველაფერი კარგად არის მეფეც კმაყოფილი იყო და ვაზირიც კმაყოფილი იყო და ერთხელ დაიღალა ეს მეფე ყველაფერზე კარგად არის და
მადლობა ღმერთს. ერთხელაც ისე მოხდა რომ სანადიროს რო წავიდა მეფე პირიქით მოხდა, აქეთ დაესხა ლომი თავს და თითები მოაჭამა. როგორია ახლა მეფე ხარ წარმოვიდგინე თითები აღარა გაქვს და ვაზირი არის იქავე და დიდება მეფეო უფალსო ესო შენთვის კარგია როგორ არის კარგიო და ჩააგდო ხაროში დააპატიმრა ეს თავისი ვაზირი რამდენიმე წელი გავიდა და ავიწყდა ეს თავისი ერთგული კაცი რომ სულ რომ ეუბნებოდა რომ დიდება უფალს მეფეო და აღმოჩნდა თვითონ უკვე კანიბალებმა დაიჭირეს ეს მეფე და უნდა შეეჭამონ. უნდა რომ შეჭამონ, წყალი აადუღეს და გამოვიდა იმათი, ასე ვთქვათ, უფროსი ბელადი და უთხრა რომ გააჩერეთ დოლი. ეგო სარიო. არიჭმევა, ეგო არ არისო ღვთისგან, რატო და თითები არა აქო. მათი კანონებით არ შეიძლება. მათი კანონებით გადარჩა, მაგრამ გაახსენდა ეს ხომ ვიღაცა მითხრა რომ თითები რო აღარა გაქვს, ეგ კარგია ჩვენთვის და ვინ უთხრა? ვაზირმა. მაშინვე მივიდა გიორგი და ამოიყვანა ხაროდან და ბოდიშიო. დაუჩოქა მეფემ. არა მეფე. ეგეც უფლისნება იყო რომ დამიჭირი რატო? იმიტომ რომ შენ ხო გვერდიდან არ მიცილებო. მე შენთან რო ვიქნებოდი, მე 10 თითი მაგ ხელზე. მე შემჭამდნენო. აი ეს არის ხალხო დავფიქრდეთ კარგად რომ აი ჩვენ როცა კარგად ავარ, ხო დიდება უფარს, მაგრამ არის ხშირად მომენტები, აი თავდაბლობა რა არის, იცი რომ განსაცდელშიც რომ მადლობას ეუნები ივან ოქროპირივით ღმერთს და როცა კარგად ახარ მაშინაც რომ აი იგივე დონეზე რომ სწირავ აი თქვათ მე და შენ თუ ერთმანეთს ვაქებთ გვიყვას ერთმანეთი თქვათ ხო ზოგადად მაგრამ როგორც კი წავეკიდებით აღარ გვიყვარს ესე იგი ეს ჩვენ სიყალბე ყოფილა ხო ჩვენი ურთიერთობა ჩვენ გვიყვარს ის ხალხი ვისაც უყვარვართ მაგრამ საკმარისია გავიგოთ რომ იმათ ჩვენზე რამე ცუდი თქვეს აუ ეგ ვინ ყოფილა კაცო და გადავდივართ შეტევაზე და აი ეს დიდი მარხვა რა არის რომ სანამ ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულემ და მივალთ დავალაგოთ ურთიერთობა რა წინა მოსაჯულე ჩვენი როგორც მათესახარებაში წერია ხო გვიჯანყდება სინდისი და სანამ გზაში ვართ უნდა შეურიგდეთ ჩვენ წინა მოსაჯულეს ანუ სინდის რომ წინა მოსაჯულე არ გადაგცეს მეფემ ვაზირებს და ვაზირებმა დილეგში ანუ ანგელოზებმა დილეგში არ ჩაგვაგდონ ხო და ეს მარხვაში ყველაზე კარგად უნდა გამოგვივიდეს. რასაც არ ვაკეთებთ ხსნილში, აი ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მარხვაში და ამიტომ ეკლესიამ დაადგინა ეს დიდებული, ასე თქვა, ცხოვრების წესი, რასაც ქვია დიდი მარხვა, რასაც ქვია ეფრემ მასური, ანდრია კრეტელის კანონის აქავე დავძენო, ბევრს ეშლება, კრიტელი არ არის, კრიტელი არის სულთა რუსული, ასე თქვა, კალკირება რა. ეს არის კრეტა, კუნძული, კრეტის ეპისკოპოსი იყო და ძალიან საინტერესო ცხოვრება აქვს. აი ამ მის ცხოვრებას რო წაიკითხავთ ეფრემასურის და ანდრია კრეტელის, დარწმუნდებით რომ ეს ადამიანები თავიდან სულაც არ იყვნენ არაფრით გამორჩეულები, მაგრამ გამოირჩნენ. მე ხო ამათ გონიათ რომ აი მარტო ეგ წმინდანი ეფრემასური უნდა იყოს, ანდრია კრეტელი უნდა იყოს, თამარ მეფე უნდა იყოს, ყველა ადამიანი რომელიც ხონდება წმინდანია, ხო? ყველა ადამიანი, აბა რისთვის დავიბადეთ გიორგი მე და შენ? ადამიანებო, რისთვის დავიბადეთ თუ არ ცხონდებით, ხო? არსებობს ორი მარადისობა, წინა კვირას იყო, ხო? ერთი მარჯვნივ, მეორე მარცხნივ. სიყვარულის ღმერთი რო გეტყვის, რომ არ გიცნობო, შვილო, წადიო რა. საუკუნო სატანჯვერში წადიო, ხლა ვინმეს გინდა თავსიტყვების მოსმენა? და ამ დროს ეკლესიამ შეგვახსენა, მაგრამ ეკლესია ამას რო გვახსენებდა, შენ დისკოტეკაზე იყავი, შვილო, ღამის კლუბში იყავი, არ გაინტერესებდა, ხო? კარგი, ეხლა აგერ ყველიერის კვირა არის გეუბნება რომ შენი წინაპარი ადამი ექსორი ავყავ გამოვაძევე 64-დან მაგრამ სანამ გამოვაძევებდი უთხარი ადამ სადა ხარ შვილო რასაკეთებ რა უთხრა ადამა შენ რო ქალი მომეციო იმან შემაცდინაო ხო ასე არის მარხვაშიც ეხლა დაიწყება აუ ეს შემეშალა იმიტომ რომ აი ჩემაცოლმა ისიც გააკეთა ამ ჩემაქონმა ეს გააკეთა სულ თავის მართლება სულ სხვაზე გადაბრალება სულ ჩემი ბრალი არაფერი არ არის. მოდი ახლა დავიწყებთ მარხვას, ხო? დავიწყოთ ჩემი ბრალია რა, ჩემი ბრალია. ძალიან რთულია აღიარო მამა. ანუ თქვენ რო ამბობთ მამა, მართლა იოლი არის სათქმელად, ხო? იოლის ცხონება ძალიან ძნელია მამა, საერთოდ, მაგრამ ნახეთ მამა, ერთი რაღაცა მინდა ისა რა ქვია, რომ კითხოთ რომ აი თუ შეიძლება მამა ამას როგორ დაუბრუნდეთ იცით რატო რომ ნენელა ხო უნდა დაიწყოს ეხა ვიღაცა ძალიან ძნელი ეხა თქვენ ლაპარაკობთ უკვე გაიარეთ სკოლა უნივერსიტეტი ყველა ამდენი ტკივილმა ამდენმა იმან უკვე დაგხვეწათ მამა ამდენმა გიორგი გარასელიას გადაცემები
ხო, კიდე ეს ასპირანტურაა ჩემთვის. ეს ლეველიც დაძლიეთ, ხო, მაგრამ აი ნახეთ მამაო წარმოიდგინეთ ამ შემთხვევაში, ხო? ვიღაცები არიან, ვისაც ესპრესები არ გაუვლია, ხო ხვდებით და ძალიან რთულია ზოგი აი ხა თქვენ რო ელაპარაკები ზოგი ჩინური გონია, იმიტომ რომ გონია რომ მარხვაზე, აი მარხვას ადვილად დავიცავ, მაგალითად მე აი კარტოფილი მიყვარს და ისა ლობიო პრობლემა არ არის. პირიქით ამ დროს არ ღვევეს არ იციან. რომ რაც გიყვარს მარხვაში როჭამ ეს პირიქით არ ღვევა. საფულავი მაგას რო იძახი. ხო, არა, მე ვიცი, აი მე ხა მაგალითად მოძღვარი რო ყველიერი დაიცავიო რო ეუნებიან, უნდა ჭამონ ის რაც არ უყვართ. თორე რაც უყვართ იმას თუ ჭამენ, აი მაგალითად, უნდა ეკითხება მოძღვარი რომ რა არ გიყვარს. ეუნება აი მაწონს ვერ ვიტან, ხო და მაწონს შეჭამ. აი ყველერი დაიცავიდა რაც შეგიყვარს იმას უჭამ ეგრესა. ესე იგი მე შემილია მარხვაში ტოლმა უჭამო გიორგი? რაც არ გიყვარს მამაო. ტოლმა არ მიყვარს. ხომ აი რო სიძულე აი რაც ისა, ანუ ისა რა ქვია, ხორცს მაინც და მაინც ნუ დაეძალებით მამა, მაგრამ რა კაგი გამოგიჭი. არა, ხორცს მაინც და მაინც ნუ მეძალ. აი თუ მაგალითად აპირეთ მამაო ვინმე ისეთის შეჭმა შინაურის ხო იმის ხორც ჯობია ესენა ეს ხორცი ჭამო თო ხო ის ერთმა მეუფემ რა ჭამე თევზი და არა მეთევზე ეგ არის ჩვენ მამაო ხშირ შემთხვევა არის რომ ანუ რა არის არ უფრთხილებით ერთმანეს და უფრთხილებით რაღაცა ვიზუალი მოიცვა ყველაფერი რა აი მაგალითად აი რამდენჯერ მინახავს ხოლმე მამაო მაგალითად აი მარხველი ადამიანი რომელსაც სიტყვაზე მეორე არ დაუნდია თუ შენ სხვისი დანდობა ვერ ისწავლე შენი მარხვა არის წყალში ჩაყრილი, ხო? აი ჩვენ ეს არ ვიცით, მამაო, ეხა აი მაგალითად, აი თქვა დავიღოთ სიტყვაზე, ან მომიტინგეებში, ან პოლიციაში, ან მთავრობაში, ან ოპოზიციაში. აი ვიღაც ადამიანები არიან, რომლებიც ფიქრობენ, რომ აი ესე უნდა მოიქცენ ეს არის მართალი თავისი სიამაყით გონია სწორხას ესატარებს და ის შეიძლება მარხვაზე იყოს, შეიძლება მოძღვართან დადიოს, შეიძლება მაზერებელი იყოს, მაგრამ ეს ყველაფერს მნიშვნელობა არ აქვს შენ თუ შენი ეგოიზმით. რაღაცა გონია თავი მწვანე კიტრი და გონია რომ შენი იდეა მარტო საქართველოს გადამრჩენელი. ეს პოზიცია იქნება, ოპოზიცია თუ ვინც არ უნდა იყოს. მე დაღუპულია. აბა რა მამო, ეხა ეს ამბიცია არ არის, ეხლა ამდენი მომიტინგერო დგას და ამდენი ხალხი აქეთკერო დგას და ერთმანეთს მომტკიცებენ რომ ჩვენ გადავარჩენ და ჩვენ დროს არის ყველაზე კარგი საქართველო. ან ჩვენ დროს იქნება. ეს არის ამბიცია, რომელიც დამღუპელი არის. შენი ამბიცია, შენ უნდა თქვა რომ მადლობა ღმერთს საერთოდ რომ სუნთქავ. თუ შეიძლება მამო, აი როგორ დავარეგულიროთ ეს, იმიტომ რომ ბევრი ადამიანს მაგრა ეშლება მამო, ეს აი ძალიან ბევრი იქნება სამ მარხვას დაიცავს ხუთიანზე რაღაცა, მაგრამ აი ესეთი რაღაცეები, ამბიციები მამო ღუპავს ადამიანს. ეს ყველაფერი ჩემო გიორგი უკვე საუკუნეებია ეკლესიამ დარეგულირა. იცის ეკლესიამ ქვეყნის ჩიხიდან გამოყვანის ყველანაირი ბერკეტი, მაგრამ შენ არ მიდიხარ ეკლესიასთან და აი ადრესს გითხარი და გავმეორდები რა. მოსე ხედავს რომ მისი ერი არის მონობაში, ხო? და ხედავს რომ ორი ებრაელი ერთმანეთს ეძიძგილავება ჩხუბობენ და რასაკეთებთ უკაცო ებრაელები არა ხართო? შენ ვინ დაგადგინაო ჩვენ მსაჯულად? შენ და ის კაცი არა ხარ ეგვიპტელი რომ მოკალიო? არ მოვიდგინე რა. მონობაში მყოფი ხალხი ერთმანეთს ერკინება და თუ ჩვენ თვლით რომ ჩვენ გარკვეული ძალების ზემოქმედების ქვეშ ვარ და საქართველოს ბევრი ტერიტორია ოკუპირებულია ერთმანეთთან რა გვაჩხუბებს კაცო? რა გვაჩხუბებს ერთმანეთთან? ეხლა პოზიცია და ოპოზიცია დიდ მარხვაში შერიგდება გიორგი და თუ არ შერიგდება ხო აი ეხლა ვინ იქნება მოგებული მტერი იქნება მოგებული ხო და მამო ცოტა ვართ ეს ხო არ ვართ 150 მილიონი 3 მილიონ ადამიანში ამდენი სიზღერო გიორგი საქართველოში უკვე 1.5 მილიონი აღარა ვარ დარჩენილი სიტყვაზე მამო მამა ის გასულია ქართველი ხალხი ემიგრაციაში უკვე ფაქტიურად თლიანად მამო ამ ხელა ზიზღის ადგილი რო არის ქრისტეს ადგილი ხო აღარ რჩება ხო აი იმიტომ არის ამდენი პრობლემა მაი ღმერთის ადგილი ჩვენთან არ არის და სულ არის ჩვენი ამბიცია. გიორგი, აი ყველა მინდა რომ დაიმახსოვროს რა რომ მონობაში არის ერი და იბარებს მოსეს, ხო? ღმერთი. და ეუბნება რომ მარტო კი მოსე ენაბრგვილი კაცი იყო, ენას ვერ ლაპარაკობდა კარგად, ვერ გაიგებდი რას ლაპარაკობდა. შენ გვერდზეო არონი იქნებაო, შენი ძმაო, მდელმთავარიო. და არაო, ხო ვიცი ეგ რა ხალხიაო, არ უნდა მოსეს. შენ რო გინდა რომ ხალხი გადაარჩინო, შენ თვითონ ავათა ხარ კაცო და შენ არ უნდა გინდოდეს გიორგი. შენ უკან უნდა გჩებოდეს ფეხი და უნდა ეძახდე მე არა ვარ მე ის კაცი კაცო მე არა ვარ ის კაცი. დავით მეფსალმუნე ტყეში იყო, ხო ნახე არა, მწყემსი იყო და რო გამოიყვანა მამამისმა შვილები, ერთი მეფე უნდა გახდესო, ხო, იესემ და ის ადარიო მეხუთე კაცო ის არის ის უნდა გახდეს მეფე. ვის არ გონიათ
ვინც არ გონიათ, ხო? ის არის წინამძღოლი. იმას არ უნდა. ის ფილოსოფოსია, მოაზიმანი, ის ქართველების წინამძღოლობა. აწყალ ზვიად გამსახურდიას რა უყავით ხალხო რა, ერთი წელიც არ იყო, ხო? მართლა არჩეული კაცი და 97% თუ რაღაცეთ ავირჩიეთ ელა. და რა დღეში ჩავაგდეთ კაცი, ხო და ნორმალურ ადამიანს არ უნდა წინამძღოლობა. და ამათ მე გადავარჩენ ეს არ იქნება სამართალი, არ იქ რაღაცა სისულელეები ხალხო და კარგით რა ხო არა ბნელა მართლა რა ეხლა ვინ დგას უკან რა თანხები ირიცხება ხო ხედავ ჩვენ კარგად და შეკითხვაზე პასუხობ რა და ეს შეკითხვა ბევრს აინტერესებს ხო თუ ჩვენ არ შევრიგდით და არ მოვედით და ეკლესიის სიახში მასაც ბერკეტები აქვს ჩვენი ცხონების და ჩვენი გადარჩენის დიდი ხანი ვიდგებით ქუჩაში კიდე და დავჭამთ ერთმანეთს რას ამბობენ გადახვეწილი ხალხი ფერეიდანში გიორგი იცი ფერეიდანელი ქართველები რას ამბობენ იცი მე-17 საუკუნეშიო იმდენი ვიჩხუბეთო ქართველებმაო ერთმანეთშიო სანამ შახაბაზი არ მოვიდაო და აქ არ გამოგორეკაო კახეთიდან იმდენი ვიჩხუბეთ ერთმანეთშიო სანამ არ მოვიდაო შახაბაზი და აქ არ გამოგორეკაო ის სოფლებია ხო იცი ახლა ქართული სოფლები სახელები ქართული და გვარები ქართული და ასე შემდეგ და იმის სუნი აზდის უკვე ამ ყველაფერს კიდე ხო ისევ არა ვერ დაწნარდა ეს ხალხი ხო რა ბევრს უნდა არ მოგწონს ეს თავრობა გავიგე ხო მაგრამ შენ რას ამთავაზობ კაცო არ როიყავი რა გააკეთე აი რას ამთავაზობ ხო ვიცით ვინც ახართ არა აი რას ამთავაზობ ბოდიში არ გეწყინოთ არავის თუ ვინმეს მომხრე ხართ მაგრამ რას ამთავაზობთ რაღაცა ბუნდოვან რაღაცებს აი მე რა იქნება და ეს გავა არ არის ეგრე მე ჩემი ქვეყნის სათავეს ესე ვერ მივანდობ ვერავის ხო ყველაფერში არ ვეთანხმები მე ამ ხელისუფლებას და არ მომწონს ბევრი რამე კაცო მე რო ვიყო შენ რო უკეთეს არ ამთავაზობ რა გინდა დამანებე თავი ხო არ არის ეგრე ეკლესია აი ასეთ სოციალური იმაში არ დავეთანხმები მაგრამ ეკლესია არის ოპოზიციისთვისაც და პოზიციისთვისაც ჩვენ ვერავის ვერ მივემხრობთ მე იმ ღდლების გვერდზე ვერ დავდგები ვინც პარტიული ნიშნით სადღაცას აკნინებს და ეკლესია ხარე რომელიც ხა უკვე არა უკვე ნიშნავს რომ შენ ერთობიდან გამოდიხარ და სექტაში მიდიხარ ფაქტიურად ხო პარტია არის სექტა ფაქტიურად პატარა ნაწილი მამო თან ყველაზე მაგარი ცუდი რა არის მამო რომ ვინც აღვივებს და არ აქრობს აი ზოგი მოუწოდებს რომ თქვენ ვაშკაცები ხართ თქვენ მაგარი ხალხი ხართ აქ რო კონფლიქტ შენ აღვივებ უკვე ბოროტი ხარ აქ დემონი დგას შენს უკან იმიტომ რომ მე ისედაც პრობლემა მაქვს რომ მე ვერ ხვდები რას ჩავდივარ წარმოიდგინეთ მამაო და თქვენ კიდე მეუნებთ კი კარგია და ცეცხლზე ნავთს მისხავ პირიქით მითხე რომ შვილო დაჯექი ღმერთს იმედი იქონია დაალაგებს ეგ არა ერთი კაცი მანახით მამაო ღმერთს იმედი არავის ამათ მე ერთად მამაო ჩვენო რომ თქვენ ელემენტარული გული შეიძლება საქართველოს დადგეს ფეხზე მაგრამ არა ეგ უთი რა არავის არ ყველაზე კარგი შანსი ახლა არის გიორგი მარხვა იწყება დაიწყო უკვე ფაქტიურად ყველიერი უკვე მარხვა მოდით რა ჩემო ძმებო და დებო და ერთად ვიმარხულოთ შევრიგდეთ არ გაუხსენოთ თქვენი საქმეები ერთმანეთს რა გჭირს ხალხო შახაბაზი ლოცულობდა რომ ერთი პირი არ მისა ქართველებსო და ფაქტია რომ არცა გვაქვს რა ვინ დაგწყვევლა ასე რომ რით ვერ გავარკვიეთ აგერ მომდგარია მტერი ხახა დაღებული ხო ელოდება როდის დაგვტაცებს ხო ის კარგით რა ილია რო ამბობს რომ უფსკრულის პირზე ვართ მისულები და ერთი ხელის კვრა გვინდაო რომ გადავარდეთო რა მაგრამ მეგონი უკვე გადაჭეხილებიცა ვართ ფაქტიურად ერთმა დაგვიფაროს ხალხო და ეხლა ამას რომ ამბობთ ვიღაცები დახიან აი ეს თავრობის ხარეზე არიან და ესენი არიან და ისინი არა რასისტული მე ვარ საქართველოს ხარეზე ჩემი ქვეყნის ხარეზე ვარ ჩემი ოჯახის ხან ემთხვევა ხოლმე რაღაც პოზიციები გასწორ მე ვარ ჩემი საქართველოს ხარეზე და აი თქვენ ვის ხარეზე ხართ ცოტა დაფიქრდით საიდან გერიცხებათ ეგ თანხები კაცო აი მამო როგორ არ ვიყო ეხლა თქვენ ხო იყავით საპატიმროების უფროსი საპატრიარქოში და ეხლა მოადგილე ვარ ეხლა მოადგილე ხართ მაგრამ წარმოიდგინეთ მამაო რა აი შეხედეთ ციხეებში ადამიანები ადამიანობენ სუნთქავენ და ადამიანებს აქვს თავისუფლებები თქვენ ხო იცით რას უშვებოდ ყველაფერს თავგანე მარტო ამის გამო ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ის იუსტიციის მინისტრი იქნება თუ ვინც იქნება ყველას დღეს არის ყველაზე კაი სიტუაცია მაგ ხრით და აი ყოველთვის მადლობას ვუხდი არ შეიძლება ახლა ჩვენ რომ მოყვეთ იქ არა ეხლა მაგაზე აი პოლიტიკაზე არ მინდა რომ გადა უბრალოდ ვამბობ რა აი მართლა მადლობა ვინც პატიმარს ყურადღებას აქცევს მამაო და ადამიანის უფლებას ამ დონეზე აყენ იცით როგორ არიან მამაო მკურნალობი
მამობიდან მოყოლებული მართლა ხელის გულზე და ამას როგორ შეიძლება ჯერ მამა ყველას წოდი რა ეს ვიღაცები განთავისუფლდნენ როგორ შეიძლება ეს გეწყინოს პატიმრის გამოსვლა და გადაცემს აკეთებენ რომ რაღაცა ის სიტყვაზე შეეშალა მთავრობას რაღაცა და ძველი ბიჭი გამოუშვაო ხო თუ რაღაცა წარმოიდგინეთ მამო შენ რამდენხელაზე ბოროტი ხარ რო თქვას რომ ხო შენ რო პირდაპირ ძველი ბიჭი არ და მოდი უკან დავაბრუნებ ადამიანს თავისუფლება მისცა აი ამ 600 თუ 700 კაცი შეიწყალა ეხა მამო როგორ შეიძლება რომ ეს შენ არ გაგიხარდეს მამო სულ რომ შენი მტერი იყოს ხო როგორ შეიძლება და ამას ეხა რეპორტაჟებს აკეთებენ რომ ვინ შეეშალა მთავრობას ეხა ყველა ოქროს ხო ვერ გამოშვებდა ზოგიერთს ქონდა რაღაც დანაშაული რაღაც ისეთი რომელსაც ესენი აშუქებენ რომ აი არ შეიძლება და გამოშვება სიტყვაზე აი წარმოიდგინეთ მამო რა ბოროტები არიან რომ ამას უნდა რომ ხო კაი შეგვეშალა და დავაბრუნოთ ის ადამიანი და კიდე გამოვკეტოთ და შენ გაიხარებ აი რამხელა სიბოროტია იმის მაგერად გავუშვ თავი გამოამჟღავნეს ხო ეხლა რა წარმოიდგინეთ მამო რა დიდი მადლობა მამო რომ ესეთი მაგარი ხარ და 5 წუთი დარჩა მამო ზუსტად ვიცი რა ხან ამას ამ საკითხს შეეხე გიორგი ზუსტად ვიცი რომ საპყრობილის კარებს აღებს და კეტავს უფალი უფლისნებით შედიან და უფლისნებით გამოდიან იქიდან მაგრამ აი იქ როგორ ექცევიანოს უკვე ხელისუფლების ხელი უნდა ეთყობოდეს იქ ხა და ეხა ეთყობა მამაო რა უფლისწინაშე მე ხო იცი არ შევაკეთებ არა ვიცი რა ნამდვილად და მე გიორგი ახლა შენთან შეთანხმებულად მოვიკითხო შენ მასწავლეს სხვათაშორის ემიგრანტების მოკითხვა ჩემი შვილიც ემიგრანტია ამერიკაში და განსაკუთრებით მე მყავს ძალიან დიდი სამეგობრო ემიგრანტების და სულ გვადევნებენ თვალს რუსეთში გყავთ კიდე რუსეთში და ევროპაში ყველა კუთხე ხო ეხა სპეციალ რატო იცი რომ აი სამწუხაროდ გიორგი აი პირდაპირ ვიტყვი არც ხელისუფლება და არც ოპოზიცია ამ ხალხს არავინ არ ახსენებს არავინ არ ახსენებს ყველა ველოდებით იმადგა რაღაც ჩარიცხვებს თანხების გადმორიცხვებს რაღაცებს და მოდი რაღაცა ისეთი პირობები შექმნათ ამ ქვეყანაში ისინი იქიდან რომ დაბრუნდებიან ცოტა ახალგაზრდები დაბრუნდნენ და მოხუცებულები მაგათი დაბრუნება მეც დაუდგები აი ეგ რაღაცებში დაუდგები ყველა აი ერთი ადამიანი დაბრუნდა დეპორტაცია გაუკეთეს ჩამოვიდა და შოქშია ისეთი პირობები დახვდა რომ გაუცებულია რა ოდ ამიტომ ისეთი პირობები შეუქმნათ ადამიანებს რომ 1.5 მილიონზე მეტი ადამიანი არის 2 მილიონია მე მგონი თუ მეტი არ ვიცი ტყვეობაში ფაქტია ხო და წარმოიდგინე რა ეხლა არც ასეთი ადვილი არ არის ეს ყველას მე ვლაპარაკობ მაგრამ თხოვოთ ღმერთს გიორგი და თხოვოთ ჩვენს ხელისუფლებას რომ ის ახალგაზრდები სანამ არიან ის ხალხი დაბრუნდნენ გაიხარონ შვილებთან გაიხარონ შვილიშვილებთან და გაიხარონ საქართველოს ლამაზი ბუნებით და ლამაზი ცით და ლამაზი ვარსკვლავები და ლამაზი დედამიწით ძალიან გვიყვარხართ ძვირფასო ემიგრანტებო განსაკუთრებით ნუგეშელებო გიორგი მასწავლა თქვენი მოკითხვა მე ადრე მარტო პატიმრებზე ვამახვილებდი დამცინოდნენ ხოლმე ხო იცით მღვდლები ადრე რო აცხად ეხა დაიწყებს იმის ბებია მოვიკითხე ჯარის კაცი მოვიკითხე და არა გულში გაგიკითხე ეხა მე დოდის მორჩება ეს ის გადაცემა ამას რო იცი მორჩება ამ მოკითხებს მე და ყველა ვინც დამცინოდა პატიმრებზე თანახმა ვიყავი მაგრამ ემიგრანტებს რო ახსენებდი ხო საქართველოს ემიგრანტი არ მოწონთ ეგ სახელი მათ მე ვიცი საქართველოს საზღვრებს გარეთ ყოფო ადამიანებო ქართველებო არა ქართველებო ვისაც საქართველო ძალიან გიყვართ ერთმა დაგლოცოთ გაგახაროთ და დაბრუნდით სანამ ახალგაზრდები ხართ თქვენს ლამაზ მეუღლეებთან შვილებთან შვილიშვილებთან და ჩვენმა ხელისუფლებამ და ჩვენ კიდევ ვიღონოთ რამე რომ ამაზე სიტყვიერად მაინც ვანუგეშოთ გიორგი რა ამიტომ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არაფერი არ უთქვია მათ დაბრუნებაზე რა არაფერი არ უთქვია და არა და ისინი მე ვიცი რომ როგორც გინდა კარგად იყო ევროპაში ან ამერიკაში მაინც საქართველოში ყოფნა ურჩევნიათ ამ ადამიანებს და რა ვიცი აი მე ნამდვილად ეს სურვილი უკვე გამიჩნდა ნამდვილად რომ ახლა მაგრამ პირიქით ხდება გიორგი რა ისინი კი არ ჩამოდიან კიდევ ახალი პარტიები მიდიან სამწუხაროდ აი ძალიან ასე აღარ უნდა იყოს მაგრამ რაც დღეს საქართველოში ხდება ამას რა ადამიანი შეხედავს გიორგი გაქცევა მოგინდება აქედან და ეს ხო ბოროტის მანქანება ეს ხო ბოროტის კვალია ეს ხო ბოროტის სურვილია და ჩვენ მარხვაში ბოროტისგან უნდა განვეშოროთ თავი დავიმდაბლოთ და მარხვა იყოს სინანულისა და აღდგომა წინვალე სიხარულისა. ძალიან დიდი მადლობა მომო ისეთი მადლობა შენ გიორგისათვის მართლა არც მეჩხუბე აი გეტყობო რომ მარხვა აი რა მომო რა ეხლა ამ ხელა მარხველი კაციო და ეგ შემეშლებოდა
არა, ხუმრობ ამას, რა თქმა უნდა, ბედნიერებას გისურვებთ, ყველაფერს იკეთეს გისურვებთ, მართლა აი ერთმანეთისათვის ვარ დაბადებული და გეხოცებით, გაუფრთხილეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ მართლა არ ვიცით ჩვენ ვინვისთვის გაჩნდა. აი, წარმოგიდგენთ, ხო, ვიღაცები ხვდებით ერთმანეთს 8 მილიარდ ადამიანში, ვიღაცა შეხვდა, ხო? ამ ქვეყანას წარმოიდგინეთ და არ დავკარგოთ ერთმანეთი და მაქსიმალურად გაუფრთხილეთ ერთმანეთს და ის ბოდიში და ის არის პირადი ამბიცია. აი ამ ამბიციებს როცა გადააბიჯებ და შენთვის ადამიანი იქნება უფრო მნიშვნელოვანი, მაშინ გაიმარჯვებ ამ ქვეყნად რა და ყველაფერი ამაზე არის დამოკიდებული. კარგად ზანდებოდეთ დროებით, ხვალ საღამოს 8 ნახევრს დაგიბრუნდებით, ჩემი სტუმარი გახდათ მამა გიორგი თეოდორაშვილი, რომელსაც ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ, მამაო. სამსახურის შეცვლა არ მინდა, თორე აუცილებლად ამოვალ თქვენთან და ვიცი რომ ის სასწაულიც ამიხდება და კიდე აუცილებლად მამა მართლა დიდი მადლობა წმინდა ნიკოლოს ჩემ ცხოვრებაში უამრავი სასწაული გაუკეთებია და აი ამას წინათაც ეხა მამა ალექსანდრე ბოლქვაძესთან რაღაც სასწაული მოხდა აუცილებლად შემდეგში მოვყვები სამწუხარო დრო აღარ არის ჩვენ და სამწუხაროდ კარგად ზანდებოდეთ და სხვათა შორის ვისაც გინდათ რომ ტკივილში რაღაცებში დაგეხმაროთ წმინდა ნიკოლოზის დაუჯდომელი აუცილებლად ან წმინდა ნიკოლოს თვითონ თხოვეთ ძალიან მაგრა ეხმარება ეს პირადად მე მაქვს გამოცდილი და სასწაული არის მართლა კარგად ზანდებოდეთ დროებით და ყველას დიდი მადლობა ვინც აი ჩვენთან ხართ იმიტომ რომ ხართ ესეთი მაგრები კარგად ზანდებოდეთ